მოგესალმებით. დიდი მადლობა მოსვლისთვის. ჩვენ ვიწყებთ პროექტ ერთი ლექცია. Თუ ყავთ შესულები ჩვენს Facebook webზე, გიშოვებით აღწერას რა არის. ვინც არიცით, ერთხელ მოკლედ გეტყვით. Okay, რო წარმოიდგინოთ, რომ გაქვს ცხოვრებაში მხოლოდ ერთადერთი ლექციის ჩატარების უფლება. რაზე იქნებოდა ის, რა იქნებოდა? ესეთი კითხვით მიმართეთ ქალბატონ ელენეს და დღეს მოუსმენთ მის პასუხს. Და ყოველ კვირას ადევნებ თვალყურს ჩვენს Facebook გვერდს და იქილოთ საინტერესო სტუმრები ვინ იქნებიან და თუ თქვენს გაგვიზიარებთ საკუთარ მოსაზრებას გავთვალისწინებთ და დიდი მადლობა ქალბატონ ელენე. ძალიან დიდი მადლობა. ამ მადლობას რატო თვითონ გაგიხსნით, რატო არ პოზიტივის მადლობა. როდესაც მითხეს რომ გავიკითხო ერთი ლექცია, რომელიც ჩემი სტუდენტი შემოხვდა და მითხა ალბათ რაღაცა პოლიტიკურ თემაზე იქნება და ზუსტად ფიქრის პროცესში ვიყავი, ასე შეიძლება. რაზე შეიძლება რომ წავიკითხო ერთადერთი ლექცია, ანუ ერთადერთი, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი ის რაც ჩემი შეხედულებების, თხოვრების, მოცდილების, ფიქრის რაღაცა შემაჯამებელი ან ერთიანი პროცესი იქნებოდა და მივხვდი რომ ბუნებრივია ყველაზე მარტივი იქნებოდა ეხლა რომ მე საუბრობ იმაზე რაც ხშირად საუბრობ თქვენთან აუდიტორიაში დიდ ნაწილთან თქვენ არასაც ისედაც ხშირად საუბრობ ამ წერ საგარეო პოლიტიკაზე, მაგრამ მივხვდი რომ საგარეო პოლიტიკა და პოლიტიკა ეს არის მხოლოდ ერთ-ერთი საშუალება ადამიანის რეალიზების ან ერთ-ერთი საშუალება კაცობრიობაში ან სამყაროში რაღაცა შექმნის და ეს არ არის შესაბამისად ერთადერთი და ყველაზე მთავარი და მომინდა რომ მართლაც მესაუბრე იმაზე, რაზეც ერთი საშუალება მქონოდა ყოფილიყო ის. და ამ მხრივ მინდა მადლობა გითხრათ, რომ პირველად დავფიქრდი მე რა არის ეს ყველაზე მთავარი, აი ეს ლექციაში კონცენტრირება ისიც შეიძლება. და ეს ამ მხრივ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იმ ფიქრების, აზრების, რაც მიკეთებია, რაც მიფიქრია, ამის სტრუქტურირების და რაღაცა მობილიზების საშუალება ეს ჩემთვის და ამ მხრივ ეს ჩემთვის ძალიან საინტერესოა პირადად ჩემთვის, თვითონ ეს პროცესი ამ მზადების თქვენთან საუბრის. მეორე რაც აღმოვაჩინე, ხო, მე აღმოვაჩინე, რომ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფუნდამენტი, მათ შორის იმის, რასაც ძირითად მე ვარ დაკავებული, რაც არის ძირითად პოლიტიკური მეცნიერება, საგარეო პოლიტიკა, მაგრამ ადამიანის სხვადასხვა აბსოლუტურად ყველა პროფესიის, ყველა ასაკის, მასშტაბის გამაერთიანებელი შეიძლება იყოს იდეა. იდეა, რომელიც იბადება ადამიანის თავში, რომელიც არის მოქმედების გენერატორი და რომელიც არის განვითარების ერთ-ერთი მთავარი ენერგია. როცა მივხვდი, რომ ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, მე მივხვდი, რომ მე არა ვარ მზადო წავიკითხო სუყოფილი აკადემიური კარგად მომზადებული ლექცია იდეაზე და მის ძალაზე. იმიტომ რომ იდეას ამაზე ძალიან ბევრი დაწერილა, ძალიან ბევრი დაწერილა, ძალიან ბევრი სხვადასხვა თვალსაზრისით. ფილოსოფიურად, ისტორიულად, ფსიქოლოგიის თვალსაზრისით, რა როლი აქვს იდეას სოციალურ განვითარებაში, ძალიან ბევრი კუთხე აქვს იდეას და მის ძალას, მის ეფექტს და როლს. და მივხვდი, რომ მე ნამდვილად ვერ წაგიკითხავ თქვენ აკადემიური კლასიკური გაგებით ლექციას იდეის შესახებ. იმ ერთი არის ფილოსოფიაშიც კი არ არის კარგად დარგული, რომ ამის პრეტენზია მქონდეს, მაგრამ გარდა ამისა მე თვითონაც არ მაქვს არც აკმარისად ნამუშევარი, არც აკმარისად გაცემული ამ კითხვაზე პასუხი, რაც აუცილებელია, რომ ეს თემას უყურდოდ გაიშალოს. ამიტომ ნუ დავარქვით ამას კლასიკური ნაგებით ლექციას, რომ მე თქვენ აქ რაღაცას ასწავლით, დავარქვათ ამას ჩემი დამოკიდებულებების გაზიარება და დისკუსია თქვენთან იმ თემაზე, რაც მე მიმაჩნია, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ადამიანის ცხოვრებაში, ეს არის იდეა და მისი როლი ჩვენ განვითარებაში. ორი ნაწილისგან შედგება ჩემი ლექცია. ერთი, მე გაგიზიარებთ, როგორ ხედავ ზოგადად რა განსაზღვრებას ვაძლევ, როგორ ხედავ, როგორ გამართავ იდეას და მის მნიშვნელობას. და მეორე ნაწილში მინდა რომ ვისაუბროთ, როგორ ხედავ საქართველოს განვითარების იდეას.
ანუ უფრო პოლიტიკურ ნაწილზე, რა არის ის იდეა, რომელშიც მე მგონია, რომ ჩვენი ქვეყანა იქნება ყველაზე კარგად რეალიზებული და რატო. დავიწყოთ პირველი ნაწილით. რა არის ნახტის იდეას მნიშვნელოვან მოვლენას. და რამოდენიმე მახასიათებელს ჩამოვდიქვით, რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. პირველი, ეს არის ორი ადამიანის გონების ორი უნიშნოვანის ელემენტის თანხვედრა, გონების და ემოციის. ერთის მხრივ იდეა არის გონების, ანუ რაციონალური პროცესის, გონების პროდუქტი, რაღაცა შენი გონება ქმნის რაღაცა იდეას, რაღაც პროდუქტს. და მეორეს მხრივ აქ ხდება ემოციური თანხვედრა, ანუ გარდა იმისა, რომ ეს არის რაღაც აზრი, შენ ამ აზრის ჯერა, შენ ამ აზრის ხარ ამით მოცული, და ეს ორი, აი ორი ელემენტის, ემოციის და გონების თანხვედრა ქმნის უნიკალურ ენერგიას, რომელსაც მოაქვს ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი ცვლილება კაცობრიობის განვითარებაში. მეორე და მნიშვნელოვანი ელემენტი, ეს არის იდეა პრაქტიკულად ამარცხებს თავად, რასაც ერთვის ადამიანს. თავად დაბრკოლება, ის რასთან ჭიდილში ვართ ჩვენ მთელი სიცოცხლის მანძილზე, ეს არის დრო. ენტროპია, დროთა განმავლობაში ყველაფერი, რაც არსებობს, ინგრევა, იმსხვრევა, კვდება. და იდეა, რამდენი სახლიც არ უნდა დაინგრეს, სახლის იდეა რჩება მუდმივად. რამდენი ადამიანს არ უნდა გარდაიცვალოს, ადამიანის იდეა არსებობს. ანუ ეს არის გარკვეულწილად ის ელემენტი, რაც ამარცხებს დროს და დროთა განმავლობაში ნგრევის პროცესს და ამხრივ ამის მნიშვნელობა არის ძალიან დიდი. მესამე იდეა ის არის ის, რასაც ადამიანს ქმნის შემოქმედად. შენ იდეის გაჩენის, ჩამოყალიბების პროცესში ხდები შემქმნელი, არა უბრალოდ ვიღაცის, თქვათ, რაღაცა ელემენტი ვიღაცის მოძრაობაში ან ვიღაცის იდეებში, არამედ შენ თვითონ ქმნი და მე მგონია შემოქმედება შექმნარი ერთ-ერთი მთავარი არსი, რისთვისაც ადამიანი საერთოდ დაიბადა, რაც ამოძრავებს, რაც არის ზოგადად ცხოვრების აზრი. კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი იდეის, ეს არის არა ოცნება უბრალოდ, და ოცნებაში დევს იმის აზრი, რომ ეს არ შეიძლება განხორციელდეს, ხო? ანუ რაღაცა არის, რაც პრინციპში ამ სიტყვის მნიშვნელობა ჩადებულია ის იდეა, ის მნიშვნელობა, რომ შესაძლოა ამის განხორციელება ვერ მოხდეს. იდეა არის ხმედების გენერატორი. იდეა არის ხმედების დამწყები და მთავარი მამოძრავებელი. და განაპირობებს ზოგადად ადამიანების ხმედებას. რამდენიმე რამე, ჩემი აზრით, ერთი ეს არის ინსტინქტი. ანუ აი ცეცხლი, ვთქვათ, მიიტანე ხელი ახლოს ცეცხლთან და ბუნებრივად შენ რაღაცა მოქმედებას ჩადიხარ, ანუ მოდიხარ მისგან შორს, იმიტომ რომ შენ გრძნობ, რომ ის გწვავს. შიში და სხვადასხვა ტიპის ინსტინქტები, რომელიც შესაძლოა იყოს, რომელიც არის ადამიანის ხმედების გენერატორი. თუმცა ჩვენ მთელი ცხოვრება რო ჩვენ მოქმედებაში ხელმძღვანელობდით მხოლოდ ინსტინქტებით, პრაქტიკულად აზრი ჩვენი ცხოვრების რეალიზება ჩვენი ვერ მოხდება. ანუ ეს არის ძალიან პრიმიტიული შეზღუდული ფორმა ადამიანის არსებობის. ინსტინქტის გაძლევა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა ჩემი აზრით ადამიანის ცხოვრებაში, და სწორედ გონება არის იმისთვის და ის საშუალება, რომელიც გაძლევინებს ადამიანის ინსტინქტს. იქნება ეს შიში, ტკივილი, სხვადასხვა. მე მახსოვს, აი ერთი ასოციაცია, რაც მომივიდა ჩემი ცხოვრებიდან იდეასთან და ინსტინქტებთან დაკავშირებით, ეს იყო, ყავი საკმაოდ პატარა, ზედმეტად იდეალიზირებული, შეიძლება იმიტომ ეს იყო 99 წელი, 9 აპრილის პერიოდი, 10 აპრილი იყო, და მქონდა აბსოლუტურად გამჯდარი საქართველოს თავისუფლების იდეა. ამის ბოლომდე გააზრება არ მქონდა, მაგრამ სრულიად მოცული იმ სიტუაციიდან გამორჩეულდა პანაში. ვიყავი, რომ საქართველო უნდა გახდეს თავისუფალი და დამოუკიდებელი,
ეს იყო არა რაღაცა ჩემთვის პროსების რაღაცა ლაპარაკი რომელიც მესმოდა, არამედ ემოციურადაც სულიად ვიყავ მოწული ამით. და 10 აპრილის მეორე დღეს 10 აპრილს გავიბარე სახლიდან და გვალბათთან დავინახე სამხედროების, მის სამხედროების ჯაჭვი ვალიბარის დაში. ბუნებრივია პატარა იყო 10-11 წლის ალბათ. და მივედი და აი ამ იმიჯმა სამხედრო რუსი სამხედროს რომელიც იყო მთავარი დაპყოლება და თქვათ რჩება ჩვენი იდეის რეალიზაციის ან თავისუფლების რეალიზაციის აი ეს მიდგას ეს წინ და მინდა რომ გამოვხატო აი ეს ემოცია რაც ამ დროს მიჩდება, მინდა გამოვხატო ჩემი პოზიცია, დავაფიქსირო ჩემი დამოკიდებულება, რომ ეს არის მთავარი დაპყოლება იმ იდეისთვის რაც მე მაქვს. მაგრამ ძალიან ბუნებრივად გამიჩნდა შიში ინსტინქტი და ბუნებრივი სამხედრო ადამიანის კალაშნიკოვით გასა მაშინ ვიგზენი ჩემ თავში აი ეს ჭიდილი რომელი დაძლევს. საბოლოო ჯამში გადავწყვიტე რომ შევაკურთხო. ოღონდ ბოლომდე ვერ გავბედე და სახეში ვერ შევაკურთხე და დაახლოებით სადაც ჩემ ფეხებთან დავიკურთხე. ნაწილობრივ აი ამ შიშის დაძლევა ინსტინქტის მოახერხე, მაგრამ ბოლომდე მაინც ვერა, მაგრამ ეს იყო მომენტი, როდესაც ვიგრძენი, რომ ადამიანის ინსტინქტი შეიძლება იყოს დაძლეული რაღაც ერთ-ერთ რაღაც მოსაზრებით, რომელიც შენ გამოძრავებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი. მეორე, რაც და არანაკლებად მნიშვნელოვანი და დასაფიქრებელი, რაც შეიძლება იყოს ადამიანის ქმედების მამოძრავებელი, ეს არის ვიღაცის დადგენილი წესი. რაღაცა წესი, რომელიც დროთა განმავლობაში ან რაღაცა ჯგუფების მიერ არის დადგენილი. მაგალითად, საუკუნეების განმავლობაში კაცობრიობა ცხოვრობდა ისე, რომ მართმენებას განსაზღვრავდა მონარქი, რელიგიური ავტორიტეტები, ეკლესია, სხვადასხვა სამხედრო ავტორიტეტები, ანუ კაცობრიობა მე-19 საუკუნეში არ იყო იქამდე მისული, რომ ადამიანის ქმედების განსაზღვრელი, ნებისმიერი ინდივიდის ადამიანის ქმედების განსაზღვრელი უნდა იყოს მისი გონებით მიღებული ჩამოყალიბებული რაღაცა გადაწყვეტილება. შესაბამისად, ეს ვარიანტი ქმედების გენერაციის არის ვარიანტი, რომელიც ადამიანის სულ რეალიზებას არ ახდენს, იმიტომ რომ შენი გონება არის დამორჩილებული გარკვეული. ბოლომდე მოხსნილი დღესაც არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ცხოვრობთ ამაზე ვისაუბრებ, ჩვენ ცხოვრობთ მეტნაკლებად ლიბერალურ სახელმწიფოებში და ეპოქაში, ბოლომდე ცხვისი აზრით მოქმედების დაძლევა მაინც არ ხდება, იმიტომ რომ ჩვენ ვართ დადგენილი რაღაცა წესების, სტერეოტიპების, სხვისი დადგენილის გავლენის ქვეშ მუდმივად, მაგრამ მეტრაგილის აღმოჩენაში მოხდეს ფუნდამენტური ცვლილება, რომელმაც ადამიანის გონს მიანიჭა საფიქრებელი მნიშვნელობა, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. ანუ მეორე გენერატორი ეს არის ვიღაცის აზრი, რომელსაც ჩვენ უბრალოდ ასრულებთ. მესამე, ეს არის ქმედება, რომელიც გამოწვეულია შენს მიერ ჩამოყალიბებული რაღაცა აზრი და იდეით. მე მიმაჩნია, რომ ყველაზე ძლიერი, ყველაზე ადამიანის რეალიზებაზე ორიენტირებული, ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილების მომტანი ქმედება არის მაშინ სწორედ, როდესაც ის არის ადამიანის გონით იდეით ჩამოყალიბებული და არა ინსტინქტით ან ვიღაცის კანონით. იდეა ახდენს ძალიან დიდი რესურსების ჩანაცვლებას. მაგალითად, რომ მოგიყვანოთ, მობილიზებას და შესაბამისად ჩანაცვლებას. რომ მოვიტანოთ Ice Bucket Challenge-ის მაგალითი, რომელიც ჩარშანბე ალბათ გავხსნით, ხო, ჩარშანბე ზაფხულში მოიცვა მთელი ინტერნეტ სივრცე. პრაქტიკულად ის რის პოპულარიზაციაზე ჩერდებოდა ალბათ მილიონობით ფული, ანუ ძალიან დიდი რესურსი იმისთვის, რომ რაღაცა და ალბათ ყველას გვაქვს ესეთი ამოცანა, რომ როგორ მოვახდინოთ ჩვენი რაღაცა სატკივარის ან ჩვენი რაღაცა თემის პოპულარიზაცია. ამას ეონდელ სამყაროში მეტად ჩერდება ძალიან დიდი ფინანსური რესურსი, ადამიანური რესურსი და ასე შემდეგ. ამხრივ აი ამ შემოქმედებითმა მიდგომამ, იდეამ, რომელიც დაფუძნებული იყო ტექნოლოგიური რესურსების ცოდნაზე, მოახდინა ამ ამოცანის ყველანაირი რესურსი, მინიმალური ფინანსური რესურსის მობილიზაციის გარეშე ამ ამოცანის მიღწევას.
რეგბის გუნდის მაგალითად საქართველოში მე არა ვარ დიდი სპეციალისტი, მაგრამ არანაირი ფინანსური რესურსი 90-იან წლებში ქართულ რეგბისტებს არ ჰქონდათ. მეტიც აუშვებდნენ მოედნებზე, ვარჯიშობდნენ ასფალტზე. სწორედ იმიტომ იყო იდეა, იყო წმენა, მათ დღეს ქართულ რეგბის ნაკრები ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული. თან მიმართვა ფინანსური რესურსი და პოპულარიზაცია დაიწყო ძალიან გვიან, საქართველოს 2000-იან წლებში. პრაქტიკულად ამ იდეის ხარჯზე მათ მოახერხეს ენერგიის ისეთი მიმართვა, რამაც ყველანაირი სხვა რესურსების გარეშე მოახდინა ამის ამოცანის მიღწევა. რატოა რომ ყველაზე დესტრუქციული, ყველაზე სისხლიანი და ყველაზე ესეთი მასიური მოვლენების დროს ხდება სწორედ იდეით მანიპულირება. ავიღოთ ნაციზმი, ავიღოთ ტერორიზმი. იგივე ის ასე დღეს აკეთებს რუსეთი, მაგალითად უკრაინაში. რატო არ ამბობს რუსეთი, რომ მე უბრალოდ მაგალითად პუტინი, რატო ამბობს, რომ მე მინდა რომ კონდეს ის კორუფციის წყარო, რაც არსებობს და რაც მაქვს იმითი რომ ხელისუფლებაში და კონდეს მეტი ფული და იმიტომ აკეთება წარმოიწყე რაღაცა კამპანია, რატო არ ამბობს, რომ მე მინდა მეტი მიწა. იმ ქმედებებს, რასაც პუტინი ჩადის უკრაინაში, ის აერთიანებს ერთიანი რუსული იდეით და ახდენს მანიპულირებას აი ამ ერთიანი რუსული სამყაროს შექმნის იდეით, მესამე რომის იდეით, მუდმივად ცივილიზაციის დასრულების შემდეგ მუდმივად ხდებოდა ამ იდეების მცდელობა, ამ იდეების მოძებნის, რის გარშემოც მოხდებოდა საზოგადოებრივი ენერგიის აერთიანება, ჯერ იყო იდეა ლიბერალიზმის უარყოფის და რუსული განსაკუთრებული გზის სუვერენული დემოკრატია, ესეთი ტერმინი შემოიღო, ამის გარშემო ხალხის მობილიზება. მე ბოლოს ახლა უკრაინის მოვლენების მე იყო მესამე რომი, რაც მუდმივად არსებობს მაცნობიერებაში და ახლა ბოლოს ყირიმის მოვლენები იყო გამართლებული ან წარმოჩენილი საზოგადოების წინაშე, როგორც რუსული ხალხების შეკრების და გაერთიანების იდეა. სწორედ იმიტომ, რომ იდეების გარშემო და იდეების მანიპულირებით არის შესაძლებელი ძალიან დიდი ენერგიის მიმართვა და ძალიან დიდი ცვლილებების და მათ შორის დესტრუქციული ცვლილებების გამოწვევა. ორი რამე არის აუცილებელი იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ ისე ცხოვრება, როდესაც ჩვენი იდეები შესაძლოა იყოს სივრცე, სადაც ჩვენი იდეების რეალიზება მოხდება. ერთი ეს არის თავისუფლება. თავისუფლება არის ის გარემო, ის სივრცე, რომელშიც შესაძლებელია, რომ ადამიანმა მოახდინოს რეალიზება თავის წარმოდგენები და ეს არის მეორე, ეს არის წმენა ადამიანის გონებაში. რაზე ცოტა ხნის წინ ვსაუბრობდი, რომ გადაწყვეტილებებს და ქმედებებს განსაზღვრავს ადამიანი თავისი გონებით და არა რაიმე სხვა ფაქტორებით და ეს ორი ელემენტი არის სწორედ ის ელემენტი, რამაც მოახდინა ლიბერალური რევოლუციები მე-18 საუკუნის ბოლოს. მთავარი პრინციპი, რამაც შექმნა ამერიკა და ეს არის სწორედ იდეაზე დაფუძნებული სახელმწიფოს უნიკალური მოდელი, არანაირი მნიშვნელობა სხვა კრიტერიუმის გარდა იმისა, რომ შენ იცი, აღიარებ და იზიარებ ამერიკის კონსტიტუციას და მასში ჩამოწერილ პრინციპებს, რომლის მთავარი ჟესტი არის თავისუფლება, არაფერს დანარჩენს არ აქვს მნიშვნელობა, როდესაც ხდები ამერიკის მოქალაქე. შენ ხარ ამერიკის მოქალაქე, უკვე არის ამერიკის სახელმწიფო წარმომადგენელი, იმიტომ ის იზიარებს აი ამ მთავარ პრინციპს. სწორედ მე-18 საუკუნის ბოლოს მოხდა იმ სივრცის შექმნა, სადაც თავისუფლება და ადამიანის გონებაში რწმენა გახდა ადამიანების ცხოვრების მთავარი პრინციპი, ან ცხოვრების განსაზღვრის მთავარი პრინციპი. ეს არის ამ საგანმანათლებლო იდეების და ლიბერალური რევოლუციების, რომელიც მოხდა იმ სახელმწიფო ფორმის, რომელსაც ჩვენ დღეს მივილტვით, საბოლოო ჯამში ადამიანს ჰქონდეს სივრცე იმისა, რომ მოახდინოს თავის გონებით მიღებული გადაწყვეტილების რეალიზება. სწორედ ამიტომ იქნა გამომდინარე, აი ამ რევოლუციებმა შექმნა ის
оптималური სისტემები, რომელშიც მოხდა შვიდობის განვითარების ადამიანის რეალიზების მაქსიმალური ვთქვათ შექმნა სივრცე, სადაც ხდება ადამიანის კეთილდღეობის და რეალიზების საუკეთესო გამოვლინება. როდესაც ჩვენ დღეს ვიძახით, რომ გვინდა ევროკავშირში და გვინდა ნატოში. რა არის რატო არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი სწორედ აი ამ ორ ორგანიზაციაში გაერთიანება და რატო არის უბრალოდ ორივე ორგანიზაციაში და ძანხშირად მიდის ხოლმე ამათი რომ ეგეპრუსული არჩევანი ეგეპრუსეთთან დაავალოთ უთიერთო. ევროკავშირი და ნატო არის არა უბრალოდ რაღაცა ეკონომიკისთვის შექმნილი ორგანიზაცია ან ტანკების დაგროვებისთვის შექმნილი ორგანიზაცია, არამედ ეს არის ის ორი ორგანიზაცია, რომელმაც მოახდინა ევროპული იდეის რეალიზება, რომელიც დღეს დგას ევროპული იდეის ადარაჯოს. მთავარი და შევეცდები ამ ფასეულობას და რაში ფორმალობს ეს. მთავარი ამ ფასეულობა რაღაცისთვისაც რატომაც ჩვენ ვიყავით ამ ორგანიზაციებში, არის სწორედ ის ევროპული იდეა, რაც არის დაფუძნებული თავისუფლებაზე, ადამიანის თავისუფლებაზე და ადამიანის რეალიზებაზე ორიენტირებული. სწორედ იმიტომ მოახდინა და მოახერხა ევროკავშირმა იმ კეთილდღეობის, იმ GDP-ის ციფრების დაგროვება, რაც ჩვენს უგესმის, იმ ევროზონის შექმნა, იმის დაცვა 60 წლის განმავლობაში პრაქტიკულად მასიური სამხედრო დაპირისპირება ამ სივრცეში არ ყოფილა. ანუ შვიდობის და ამ იდეას ქვია Europe Whole Free and at Peace, ანუ ევროპა ერთიანი, თავისუფალი და მშვიდობიანი. სწორედ ეს არის ფუნდამენტი იმ ორგანიზაციების, რომელშიც ჩვენ ვიყავით. რატო არ შედგა მაგალითად ესეთი? ანუ რამდენი ცდილობა ყოფილა, რომ ორგანიზაციები შექმნეს. იმიტომ რომ აქ არ იყო გამაერთიანებელი იდეა. აქ იყო სხვა იდეები ჩადებული, რომელსაც აიზიარებდა ყველა ის მონაწილე ამ პროცესში. ევროპული იდეა და ის რაც დაედო საფუძვლად ევროკავშირის და ნატოს შექმნას, ეს იყო შვიდობის, ომის დაძლევის და შვიდობის დამყარების სივრცის შექმნის აუცილებლობა. იმ ტოტალური ომების შემდეგ, რაც იყო პირველი და მეორე მსოფლიო ომი, ევროპა ჩამოყალიბდა იმაზე, რომ აუცილებელია გარკვეული ერთი იდეის გარშემო გაერთიანებული სახელმწიფოების რაღაცა თამაშის წესები შექმნა, რომელიც ყველაზე ეფექტურად მოახერხებს მშვიდობის დაცვას. და დაიწყეს, რითი დაიწყო ევროკავშირი, სახელი გაჩნდა 90 წელს მაასტრიხტის ხელშეკრულებით. ევროკავშირი ჩაისახა Steel & Co. პოლადის და ამახსენებს ჩემს ფანახშირის და ფოლადის გაერთიანებით. ანუ ეს იყო ფანახშირის სტრატეგიული რესურსის გაერთიანება იმ ქვეყნებს შორის, რომლებიც იყვნენ ერთმანეთთან დაპირისპირებულები, მაგრამ ამას არ ერქვა უბრალოდ ფანახშირის და ფოლადის ფოლადის სფეროს განვითარების გეგმა. ამას ედო საფუძვლად ევროპული იდეის დეკლარირება, რომელიც არის ასახული შუმანის დეკლარაციაში, ევროკავშირის შესახებ შუმანის იდეაში, რომელიც იძახდა, რომ ამ გზით ჩვენი ამოცანა არის, რომ განვახორციელოთ ერთიანი მშვიდობიანი და თავისუფალი ევროპის იდეა. ამ თავისუფალი ერთიანი ევროპის იდეის განხორციელება ვერ მოხდებოდა იმ სიტუაციაში, სადაც ამას უპირისპირდებოდა ზუსტად საპირისპირო იდეა, რაც იყო კომუნისტურ საბჭოთა კავშირში, ახლა ჩეკნულში მაშინ. ამიტომ ძალიან პრაგმატულად მიხვდნენ, რომ იმისთვის, რომ ეს ჩვენი იდეა ჩვენ შეძლოთ და დავიცვათ, აუცილებელია უსაფრთხოების გარანტიების არსებობა, აუცილებელია ძალის ისეთი გადანაწილება, რომელიც ჩვენ დაგვიცავს აი ამ საპირისპირო იდეისგან. მთავარი დაპირისპირება სწორედ ცივი ომის პერიოდში იყო იდეური დაპირისპირება ცხოვრების წესის და ადამიანის აღქმის შორის. ეს იყო ტოტალიტარული სისტემა, სადაც სწორედ ადამიანი ყოფილიყო ინსტრუმენტი ვიღაცის ხელში და ეს იყო ევროპული ცივილიზაციის შედეგი, სადაც ადამიანი ყოფილიყო თავისუფალი და ორიენტირებული თავისთავის რეალიზებაზე.
სწორედ ამის დასაცავად და არა უბრალოდ ფოლადის და ნახშირის ფანახშირის განვითარებისთვის შეიქმნა ევროკავშირი. დღეს რაც ხდება იგივე უკრაინაში, სწორედ ამ იდეის შეჩერების და ამ იდეის ჩაშლის საწინააღმდეგო ქმედებები ხდება რუსეთის მხრიდან. ეს არ არის ისე როგორც აფხაზეთის შემთხვევაში, ეს არ არის რუსეთის სურვილი, რომ უბრალოდ ქონდეს კიდე ერთი რაღაცა მიწისმოყვეთი უკრაინაში თუ საქართველოში. ეს არის წინააღმდეგობა იმისა, რომ აი ეს ევროპული იდეა, თავისუფალი და მშვიდობიანი ევროპის იდეა არ შემოვიდეს აი ამ მისაზღვრებში. რუსეთში სიტყვა ჩვენთვის ხო სიტყვა ლიბერალი არის მოხებლელი, პოპულარული, ყოველ შემთხვევაში ზედაპირულად მაინც, ანუ შეიძლება ბევრი ვერც უკვირდება რას ნიშნავს, მაგრამ ტერმინის თვალსაზრისით ეს არის ის იდეა, რომლისთვისაც საბოლოო ჯამში მივიდოდით, როგორ გამოდის კარგად, ცუდად ეს მეორეა, მაგრამ ეს არის ის იდეა, რომლისკენაც ყოველ შემთხვევაში რაც დამოკიდებლობა აღვადგინეთ, ამისკენ მივიდოდით. რუსეთში სიტყვა ლიბერალი არის თალანწყავი სიტყვა დაახლოებით 92-93 წლიდან. იმიტომ რომ სწორედ ეს არის მათთვის პირველ რიგში მიუღებელი ამის გავრცელება. ფერადი რევოლუციები რუსეთისთვის, რაც იყო საქართველოში, მე რაც იყო უკრაინაში, მიუღებელია, იმიტომ რომ ეს არის ის ფასეულობები, რომელიც ვრცელდება მის სიახლოს და რომელიც საფრთხის უქმნის მათ აბსოლუტურად სხვა წარმოდგენას ადამიანის შესახებ. ამიტომ ჩვენი ერთადერთი საშუალება იმისა, რომ საქართველო მოახდინოს თავისთავის რეალიზება როგორც ქვეყანა, ეს არის გახდეს ნაწილი ევროპული იდეის და გახდეს ნაწილი სივრცის, რასაც ქვია ევროატლანტიკური სივრცე, რომელიც არის დაფუძნებული სწორედ იმ პრინციპებზე, რაზეც მე გესაუბრებ. აქ დავასრულებ და დავიწყო დისკუსია. ცხოვრობდა და მართლობელი ცხოვრობდა და ახლა რა შეიძლება აღვნიშნოს ცოტა თავიდან და პროსპექტებს. თან თუნი საკითხია თვალსაზრისით, რომ ყველა თავის ინტერპრეტაციას მიიცემს ალბათ ამას და ჩვენ დღეს გვესმის ძალიან ხშირად დისკუსია მაგალითად იმაზე, რომ ევროპული იდეა ეწინააღმდეგება ქართულ იდეას. ქართული იდეა ზარალდება იმით, რომ აქ შემოდის ევროპული ფასეულობები. ქართული რაღაცა ტრადიცია არის საფრთხის ქვეშ, ჩვენ შევალთ რაღაცა ევროატლანტიკურ სივრცეში. ამიტომ ვინ რა სახელს არქმევს ამ ქართულ იდეას, ძალიან რთული საქმელია. თუმცა თავარი და მე ერთადერთ იდეას ქართული სახელმწიფოს შენარჩუნების და განვითარების ხედავ სწორედ აი ამ ევროპული იდეის ნაწილად გახდომაში. იმიტომ კი არა, რომ მე მაგალითად მაინდამაინც მომწონს ყველაფერი, რაც ხდება ევროპაში. რაღაცა მომწონს, რაღაც არ მომწონს, მაგრამ ეს არის ის სივრცე, რაზეც ვაპარაკობ სწორედ, სადაც შენ შეგიძლია, არის თავისუფლება და შენ შეგიძლია შენი იდეების რეალიზება. მათ შორის იმ ქართული იდეის, რასაც ჩვენ ყველა ვდებთ ამ ქართულ იდეაში. შენთვის თუ ქართული იდეა არის ქართული სუფრა, ან სხვადასხვა ტრადიციები, რაც არსებობს, არავინ იქხელს არ გიშლის თუ შენი ცხოვრი იმ წესით, რომელიც შენ გინდა. ერთადერთი შეზღუდვა არის სხვა მეორე ადამიანის პატივის ცემა და მეორე ადამიანის დააზარალო მეორე ადამიანი. ამიტომ მე მგონია, რომ ერთადერთი და ჩვენ ნახეთ, რომ პრაქტიკულად ჩვენი არჩევანი ამ იდეის რეალიზების არ ქონია, ფიქრის პერიოდიც კი არ ქონია პრაქტიკულად. ეს იყო ოკუპაციის პერიოდი საუკუნეების განმავლობაში, რომელიც ძალიან მოკლე ხანი შეწყდა 18-21 წლებში და მე 90-იანი წლები
სადაც დაიწყო ამაზე სამაღლა ლაპარაკი. აი ჩვენ მაგალითად მე მგონია რომ ერთ-ერთი მიზეზი ერთ-ერთი მიზეზი იგივე აფხაზეთთან კონფლიქტისაც იყო ის რომ ჩვენ საბოლოო ჯამში ბოლომდე ჩამოყალიბებული იმის შესახებ რა პროექტია საქართველოს რას წარმოადგენს როგორ ურთიერთობაში შედის აი ეს მცირესობები და ეს განსხვავებული შეიძლება ითქოს ის რელიგიის თუ წარმოდგენების ჯგუფები როგორი თანაცხოვრების წესით უნდა ვიცხოვროთ როგორი თანაცხოვრება უნდა მოხდეს ჩვენ შორის ამაზე ჩვენ პასუხები ვერ გავიცით ამაზე პასუხები იყო ნაწილობრივ პროპაგანდისტული საბჭოთა კავშირის პერიოდში მერე საკმაოდ რადიკალური და ანალიზ მოკლებული 90-იანი წლების დასაწყისში პლუს რუსული ნარატივის მაგდე გავლენებით, მაგრამ ჯანსაღი დისკუსია, ჯანსაღი დისკუსიის ან ფიქრის დრო ამაზე პრაქტიკულად საქართველოს კონტექსტ ძალიან შეზღუდული და ეს მეორე რომ არის ერთ-ერთი პრობლემა ჩვენი როგორც სახელმწიფოს ჩამოყალიბების სულია თავისუფალი გამოყენების საქართველოს ჩამოყალიბების პროცესში. ამ თქვენ საუბრობთ იდეაზე, ეროვნულ იდეაზე და უკინის სხვაც პარასებულთანს ეხმდება თქვენს. აი დაასებს ეს არ სხვა არ გამდირებული რუსული და ეროვნული იდეით, რა თქვათ მეფის ან რუსეთის იმპერიიდან მოყოლებული მის მეკვიდრე საბჭოთა კავშირის და მერე ეხმდება რუსეთს აღმოსავლეთ და თქვათ რა რამდენად ძლიერია ეს იდეა. სწორედ რეალურად ის იდეა რომ შეგובה საერთოდ ახალ ეს ის შემდგომ იყოს მომავალში თუ ეს გამოიწვია. მე გამიჩნდება სუყოფი ანალიზი გითხრა თქო რუსული ეს და რამდენად საშიში შეიძლება ეს იყოს ერთი ჩემი დაკვირვება რაც არის რუსეთმა თავის ისტორიის განძილზე ვერ მოახერხა მოდერნიზება ვერცერთ ხელობას პრაქტიკულად ვერცერთ ხელ ის რა რეფორმის და მოდერნიზაციის ეტაპებიც გაიარა ევროპულ ცივილიზაციამ და ეს არის მისი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი სიცოცხლის უნარიანობის ასე ვთქვათ ფორმულა ევროპული ცივილიზაციის. უნდა არც ისყია და ევროპას არც დაპირისპირება არც ომი, მაგრამ მუდმივად ხდებოდა მოდერნიზება და მუდმივად ხდებოდა ის ცვლილებები რამაც საბოლოო ჯამში შექმნა ეს ცივილიზაცია. რუსეთში ვერ მოხდა ერთ-ერთი ხელ ეს მოდერნიზება. მე-20 საუკუნის დასაწყისში ამის ცდელობა იყო რეფორმების ცდელობაც, იყო ისეთივე ტიპის იმპერიის დაშლის ან ისეთივე ტიპის გარდაქმნის მოდელი, რაც მოხდა იგივე ევროპაში, როცა დაეშალა იმპერიები და ჩამოყალიბდა სახელმწიფოები და ვერ მოხდა 90-იანი წლების დასაწყისში. მეორეა რომ ამის აღქმა და შეფასება დასავლეთში არ იყო სულ ყოფილი. მაგრამ 90-იანი წლებში, მაშინ როდესაც იყო სწორედ ეს იფორია და წარმოქმნა რომ შესაძლოა ეს საბჭოთა კავშირი ეხლა გადაიქნას. იფორია კი ეს იყო გავრცელებული მოსაზრება, უკვე ამას სტადიას გადაგხსნით, სადაც საუბრობდა რომ დასრულდა ისტორია, იმიტომ რომ პრაქტიკულად დემოკრატიამ დაამარცხა ყველა სხვა დანარჩენი იდეოლოგია. და იგულისხმებოდა რომ ეს დემოკრატია ხო გავრცელდება მთელ ამ პოსტსაბჭოთა სივრცეშიც და შესაბამისად ფუნდამენტური საფუძველი რა ტოტალური დაპირისპირების აღარ იქნება, იმიტომ რომ დემოკრატიები ერთმანეთთან არობობენ და გავრცელდება ეს ერთი იდეა, რომელიც შეინარჩუნებს მშვიდობას ევროპაში. ზუსტად ერთი წელიწად ნახევარი იყო რუსეთში მცდელობა რეალური რეფორმების და გარდაქმნების ჩატარების და ეს პრაქტიკულად დასრულდა კრახით. გარდა იმისა, რომ დასრულდა კრახით და ძალიან მალე მოხდა შიდა რეფორმების შეჩერებაც, ასე ვთქვათ, და რეფორმატორები გახდნენ ერთ-ერთი ყველაზე არაპოპულარული ადამიანები რუსეთში. მოხდა აი ამ იდეის დისკრედიტაცია, საერთოდ დემოკრატიის იდეის დისკრედიტაცია, როგორც იუღებელის მიუღებელი ეს რომელიც ვერ გაიხარებს აი რუსულ მიწაზე და რუსულ მენტალობაში და ძალიან მალე ამოცანა დადგა მათთვის რომ არა რაღაცა აი ამ დემოკრატიის დამყარება არამედ ჩვენ აუცილებლად ისე უნდა შევქმნათ ახალი
იდეოლოგია ახალი ძალის ცენტრი, რომელიც კონკურენციას გაუწევს აი ამ დასავლურ გავრცელებულ დემოკრატიებს. პრაქტიკულად უკვე პუტინის მოსვლამ ერთენის შემთხვევაში ეს უბრალოდ არაეფექტურობის გამო არ გამოვიდა და მაშინ მოხდა ამ კლანების და ოლიგარქების გადანაწილების პროცესი ხდებოდა. პუტინის მოსვლა იყო უკვე ამის ღია დეკლარირება. პუტინის ერთ-ერთი პირველი განცხადება რაც იყო ეს იყო ის საფრთხეში დაშვა იყო ტრაგედია. ერთ-ერთი პირველი განცხადება იყო ის, რომ ის არაპირებდა საერთაშორისო ნორმების დაცვას და ადამიანის უფლებების ზოგადად დაცვას, იმ ფორმით რა ფორმითაც დაიწყო კამპანია ჩეჩნეთში, ეს იყო ძალიან აგრესიული და აბსოლუტურად არითვალისწინებდა არც ერთ ნორმას ადამიანის უფლებების და ეს ღია და დეკლარირებულად გაკეთდა. და პრაქტიკულად იმის მერე იწყება აი ამ რუსული იდეის აღორძინება და დღესაც არის ჩამოყალიბების, სულად ჩამოყალიბების პროცესში. დღეს ამას შეემატა ძალიან საშიში და მძლავრი ნაცისტური, აგრესიული ნაცისტური ელემენტები. მე ხა ისე კარგად ავთვალოთ ინფორმაციას შიგნით რუსეთში მიმდინარე მოვლენებზე რა ზუსტი ანალიზი გავაკეთო, მაგრამ სწორედ ეს ხდება. ყირიმის მიუხედავად იმისა, რომ აი ყირიმამდე რამოდენიმე წლით ადრე იყო სერიოზული უკმაყოფილება პუტინის რეჟიმის მიმართ და იქ იყო გამოსვლებიც, ყირიმმა და აი ამ იდეურმა შეფუთვამ ამისი მოახდინა ძალიან დიდი ზრდა პოპულარობის იმაში რუსეთში. მე მახსოვს 11 სექტემბერი როდესაც მოხდა ეს, მაშინ რეაქციებს წავუდი მე, რეაქცია ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ ელიტარულ ინსტიტუტს დაწესებულებაში რუსეთის 11 სექტემბერზე იყო, რომ კი ეს ადამიანური ტრაგედია, მაგრამ საბოლოო ჯამში ამერიკა ამას იმსახურებს. ანუ ეს იყო თან ეს იყო აი ძალიან ძალიან სადღაც მოთხებულ ძრეებში ან მარგინალურ ჯგუფებში ეს იყო ერთ-ერთ ყველაზე ცენტრალურ ინსტიტუტში იმ ადამიანებში, რომლებიც ქმნიან ახლა პოლიტიკურ და კულტურულ და სხვადასხვა ისტებლიშმენტს. ანუ აი ეს მიუღებლობა დასავლეთის, რომლის სიმბოლოც მათთვის იყო ამერიკა, ეს იყო ძალიან ძლავრი მათ მენტალობაში. ამიტომ პრობლემა მე მგონი არის პერიოდულმა ვიდრე უბრალოდ პუტინი, პრობლემა თავად რუსული სახელმწიფოს განვითარებაში და მოდერნიზაციის მცდელობების ჩავარდნაში. და მე მგონია, რომ თუ ევროპა ვერ მოახერხებს რომ ამას დაუპირისპიროს სერიოზული პერიკეტები, ამის საფრთხე არის ძალიან დიდი. მეორეც კი ევროპაშიც არის საკმაოდ საინტერესო პროცესები, იმიტომ რომ ევროპაშიც დღეს გარკვეული ნიშნები კრიზისის და მათ შორის სწორედ ამ ევროპული იდეის კრიზისის არსებობს. ეს არის როგორც სხვადასხვა გამოვლინება შეგვიძლია ამას ვისაუბროთ, სხვადასხვა გამოვლინება ამას, მაგრამ ერთ-ერთი ამის გამოვლინება არის ის, რომ ვერ წყვეტს ევროპა როგორ მოიქცეს ამ გაგრძელოს თუ არა აი ამ ევროპული პროექტის თავისუფალი და მშვიდობიანი ერთიანი ევროპის იდეა განაგრძოს თუ არა ამ რეგიონს. ეს არის ერთ-ერთი ამას თავისი ახსნა, განცდა საფრთხის მოგლაგებულია, სხვადასხვა მათ შორის ეროვნული პრობლემები არის ევროპაში, მაგრამ ფაქტია, რომ თუ ევროპა დღეს არ ჩამოყალიბდება, რომ ეს არის საფრთხე ფუნდამენტური მათი ფასეულობების იდეის და არსებობის, მაშინ მე მგონი არის შეიძლება ძალიან სერიოზული და დრამატული გარდატეხები მოიტანოს იმ პროცესებთან რუსეთში. ეს არის სტერეოტიპების არსებობა და განათლების ნაკლებობა, ინფორმაციის ნაკლებობა.
სწორედ აი ამ ინფორმაციის არარსებობაში, განათლების არარსებობაში არის საფრთხე, რომელზეც მე რა შეიძლება ნებისმიერი ცხარი ან არასწორი ან манипуლირებადი რაღაცა იდეები თქვა განავითარო. იმიტომ რომ აი მაგალითად ძალიან ელემენტარულია, როდესაც ვიძახით რომ დასავლეთი საფრთხეა, იმიტომ რომ დაგვაძალებენ ეცკესიან მოძინებას, ხო, ერთ-ერთი გამოწვევა დღეს ამ ევროპული დღეს არის სწორედ ეს. ძალიან მარტივია პასუხი ამას არ ჭირდება ფილოსოფი ერთი რომ დასავლეთ არის არ გაძალებს, იმიტომ რომ სწორედ არის საპირისპირო შეთანხმების სივრცე. და მეორე, დასავლეთი არ ამბობს რომ მაინდამაინც ერთკესიანი ქორწინება არის კარგი. დასავლეთი ამბობს რომ ვისაც უნდა ქონდეს ერთკესიანი, ვისაც უნდა ქონდეს ყვანაირი, პრინციპი არის თავისუფლების. ნებისმიერი სახის. ამიტომ ამის ახსნის შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ და ამაზე დისკუსიის შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ პასუხს, ძალიან ბევრ კითხვას განსთავს თუ რაღაც შიშებს ქართული იდენტობის დაკარგვასთან დაკავშირებით გაიცემა პასუხი. სამწუხაროდ დღეს ჯანსაღი დისკუსია საქართველოში ესეც საკითხებზე არ მინიმალურად მიმდინარეობს. ამის მიზეზი არის პოლიტიკური კულტურა, პოლიტიკური უწყობა, პოლიტიკური პროცესის სხვადასხვა, მაგრამ ჯანსაღი დისკუსიაში ამ თემებზე ძალიან ბევრ შეკითხვას შეიძლება გაიცხოს. სამი კითხვა აქვს. Ну, сейчас повос кавкатри хочу сказать, თავისუფალი უნივერსიტეტის ლექტორი და პირველი კითხვა. როგორ ხედავთ რა არის თავისუფალი უნივერსიტეტის იდეა? მეორე, თქვენ როგორც ლექტორი, რამდენად ახორციელებთ და რამდენად ემსახურებით ამ იდეას და მესამე, როდის ჩათვლით ამ იდეა რომ ეს იდეა იქნება რეალიზებული? მადლობა. და აი კითხვა სწორედ ამავისა, მაგრამ შესაძლოა მინდოდა სწორედ ამის თქმა, რომ თავისუფალი უნივერსიტეტი ეს არის ის ადგილი, ჩემი აზრით, რომელიც არის შექმნილი იდეაზე და არა რაღაცა სხვა კალკულაციებზე, კონკრეტულად იდეაზე. ჩემთვის ყველაზე მთავარი ამ უნივერსიტეტში არის აზროვნებაზე, კრიტიკულ აზროვნებაზე და თავისუფლებაზე ორიენტირებული სტუდენტების არსებობა. არა სტუდენტების არსებობა, რომლებიც უნდა იყვნენ ან სოციალისტები, ან რაღაცა მემარჯვენეები, ან მემარცხენეები, ან ვინმეს მომხრეები, რამე პოლიტიკური ჯგუფების მომხრეები. ეს არის სივრცე, სადაც ადამიანს, სტუდენტს უნდა ქონდეს საშუალება კრიტიკულად იაზროვნოს, შეიარაღდეს იმ უნარებით, რაც აუცილებელია აი ამ კრიტიკული აზროვნებისთვის და იყოს ორიენტირებული თავისუფლებაზე. ეს არის მთავარი, რაც საბოლოო ჯამში ქვეყანას გააძლიერებს, განავითარებს და იქნება უდიდესი მუხტი. ყველა თვალსაზრისით იქნება ეს პოლიტიკური კულტურის განვითარების, ტექნოლოგიური განვითარების, კულტურული და სხვადასხვა. მე გამიჭირდება ესეთი ერთი წერტილი, როდესაც შემიტყვე, რომ ეს იდეა რეალიზებული არ არსებობს ალბათ, მაგრამ ახლა შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი წინა სემესტრის შემდეგ, რომელიც ვიმუშავე რამდენიმე ჯგუფთან, მქონდა აბსოლუტური იმის განცდა, რომ კახა ბედუკიძის იდეა არის შემდგარი. რამდენად გრადი, რამდენად მასიური, რამდენად შეუქცევადი, ამის გაზომვა თქვათ ძალიან რთულია, მაგრამ იდეა არის შემდგარი. და ამას შემდეგ გამამტკიცო რატომაც. სწორედ იმ კრიტერიუმებიდან გამომდინარე, რომ ალბათ სტუდენტები არიან ორიენტირებული აზროვნებაზე თავისუფლად. გესალმებით, დიდი მადლობა საინტერესო ლექციისთვის. და საერთოდ სამდენი შეკითხვა ჩამოწერება, რა თქმა უნდა, თავის არიგებს და ერთი შევარჩე. ჩვენ ვიცით, რომ რუსეთი პუტინი ევროპაში იბრძვის იდეები, ხო, რაღაცა იდეები არსებობს. რომელსაც აფინანსებს ამ იდეებს და ვიცით, რომ საფრთხეს წარმოადგენს ევროკავშირმა, როგორც ვთქვი, ტელევიზიასაც კი ხსნის იმისთვის, რომ რუსულ პროპაგანდას ებრძოლოს. ну, რა შეიძლება იყოს ეს იდეები, რომელიც რუსული იდეა, რომელიც წარმოადგენს ევროპისთვის საფრთხეს. ну, ზოგადად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვთქვათ გერმანელები
შეიძლება აღიქმნენ მოლოტოვი ბენტროფის იდეაზე, რაც იმ დროს არსებობს, კერძო ფრანგული საინტერესო იდეა, თვალსაზრისი ძალიან დავს ქართულს და რაღაც საფრანგეთ ფრანგებისთვის, რაღაც ასე შეიძლება ხო და დაახლოებით რა იდეები არსებობს რუსეთში, ისეთ დროს, რომელსაც რუსეთი აწვდის ევროპას და ევროპისთვის, ანუ იმ ევროპისთვის, რომელსაც ჩვენ საუბრობთ, წარმოადგენს არხეს. და ასეთი იდეა რა შეიძლება იყოს საქართველოსთვის? რუსული იდეა, რომელსაც რუსა ჩვენ როგორც ანკეს ისე რა მოვიდა. მე მგონია რომ ეს არის ყველაზე მთავარი გამოწვევა, რაც დღეს დღეს თანამეგობრობის წინ, მე მგონია რომ ორი მიმართულებით ცდილობს პუტინი აი ამ განხეთქილების აი ამ განგრევას ევროპული იდეის და ჯერჯერობით შეიძლება ითქვას რომ ბარგული წარმატება აქვს და ის საკმაოდ კარგად ხედავს ამ სურათს. ერთი ეს არის განყოფი ხაზების შეტანა ევროატლანტიკო ტრანსატლანტიკო კავშირში, ანუ ამერიკის და ევროპის დაპირისპირება, რომლის ერთ-ერთი დემონსტრირება იყო სხვა შორის ბუხარესტის სამიტიც, როდესაც საქართველოსა და უკრაინასთან გადავშირებს ჯელობდნენ და შეთანხმება გამოჩნდა გარკვეული განსხვავებული დამოკიდებულებები ევროპელებს შორის. ევროპას და ამერიკის კავშირი, ეს არის ის ფუნდამენტი, ის ფორმულა ევროპის წარმატების, ანუ ნატო პრაქტიკულად ტრანსატლანტიკური, მაგრამ არა მარტო ნატო, იგივე მარშალის გეგმა, რომელიც მეორე მსოფლიო ომის ამერიკა ან ფინანსური ძალების დახმარება, რაც იქ ჩაიდო და ზოგადად აი ეს იდეური კავშირი ამ ევროპასა და ამ კონტინენტს შორის, ეს არის ის ფუნდამენტი, რომელიც მოახერხა სწორედ წარმატებული ნატო ევროკავშირი, წარმატებული ევროპული იდეის განხორციელება. ამის გაყოფა იქნება პრაქტიკულად რეცეპტი იმისა, რომ რუსეთი მოახერხებს ევროპაში თავისი ძალების განხორციელებას და ამას ცდილობს ძალიან მიზან მიმართულად. ადრე ეს იყო განსაკუთრებული კულტურული ისტორიული კავშირები საფრანგეთთან, განსაკუთრებული კავშირები გერმანიასთან, მათ შორის აღმოსავლეთ გერმანიის თემით მანიპულირება, კულტურული აქაც მიმართულება, ბიზნეს მიმართულება, გათვლა იმ პრაგმატიზმზე, რაც ევროპაში მძლავრობს ძალიან და ევროპაში მკითხარი ზუსტად გარკვეული კრიზისი, ანუ აღქმა საფრთხის არის მოგლაგებული. აღქმა შეიძლება საფრთხეში, ანუ იმის განცდა, რომ ის კომფორტი თუ სიკეთეები რაც დაბლობდა, ამას ჭირდება დაცვა. ამის აღქმაყოფილებული და ეს ყველაზე კარგი ჩანს იმ რესურსზე, რასაც ისინი ხარჯავენ თავდაცვას. პრაქტიკულად ბრიტანეთის და ამერიკის გარდა არც ერთი ნატოს წევრი სახელმწიფო არ ასრულებს 2%-იან კრიტერიუმს, 2% თავდაცვის, 2% დახარჯვა თავდაცვაზე. ამიტომ ამის სივრცე, აი ამ გაყოფით უმეტეს იყო ერაყის ამბავი, როდესაც ამერიკა და ევროპა შორის იყო გარკვეული სიამოვნებები. ეს ამასთვის რუსეთი რომ შეუძლია გამოიყენოს სწორედ აი ამ სივრცის დაყოფით. ამის კულმინაცია შესაძლოა იყოს ნატოს წევრ სახელმწიფოებში გარკვეული სამხედრო მოქმედებების წარმოსახვა რუსეთის მხრიდან. თან ჰიბრიდული ფორმით, რაც არის დღეს განიხილებული ცენტრალური თემა საერთაშორისო ურთიერთობებში, ეს სწორედ არის ეს, რომ თუ მაგალითად რუსეთი დაიწყებს რაღაცა ქმედებებს ესტონეთში, თან ეს უნებრივია, როგორც უკრაინაში დღემდე არ არის ომი გამოცხადებული, ეს შეიძლება იყოს რაღაცა პროვოკაცია, შეიძლება იყოს საზღვარზე და ნატოში დაიწყოს მსჯელობა, არის თუ არა ეს ომი ესტონეთის წინააღმდეგ და არის თუ არა აუცილებლობა, რომ ამოქმედეს მეხუთე მუხლი, ეს არის პრაქტიკულად უკვე სერიოზული დარტყმა საერთოდ ნატოს როგორც ტრანსატლანტიკური კავშირის გამოიგონების არსებობის. ამიტომ ამის სივრცე, ამის საფრთხე არსებობს. მეორე საფრთხე ეს არის კიდევ ერთი კრიზისის გამოყენება, რაც ხდება ევროპაში თავისი ახსნათ, ეს არის მემარჯვენე ძალების მომძლავრება და ჩვენ ვიცით გვესმის, რომ სწორედ რუსული დაფინანსება თამაშობს მნიშვნელოვან როლს. არა მხოლოდ მემარჯვენე, სხვა შორის მემარცხენე, რადიკალური საბერძნეთში ის მემარცხენეები არიან, საფრანგეთში მემარჯვენეები არიან, სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვანაირად, მაგრამ ანტი ევროკავშირი და ანტი ევროპული იდეის ძალების დაფინანსება, მათ შორის ვთქვათ, აღარ ვსაუბრობ ვთქვათ ცალკეულ ბიუროკრატებთან ან ჟურნალისტებთან აგენტებზე, ყოველ შემთხვევაში აი იდეის გარკვევა, რომ ჩვენ ევროკავშირი და ევროპული იდეა დავკარგეთ ჩვენი ნაციონალური სახე, რაც არის გადაჭარბული ძალიან ბევრ სოციალურ და შიდა კულტურალიზმის და ასე შემდეგ საკითხებზე ევროპაში, საფრანგეთში და საკმაოდ კივნეული პროცესია და ამით მანიპულირებას ცდილობს
რუსეთის ევროპაში. გამარჯობა, მე დიდი მადლობა საინტერესო ლექციისთვის. ასეთი კითხვა მაქვს. რა არის ამ ქართულ დასავლური იდეის გაჩენის მიზეზი? თქვენ წაღან ახსენეთ გადარჩენა, მხოლოდ გადარჩენა თუ არის? ან ზოგადად რით არის ჩვენი დღევანდელი ცხოვრება ცუდი დღეს და რით შეიძლება ჩვენი ცხოვრება მას შემდეგ თუ კი ჩვენ გავხდებით ევროკავშირის ან ნატოს წევრი? მადლობა. პრინციპში ამაზე ვცდილობდი რომ ესაუბრა ერთი საათი. სწორედ ამის თქმა მინდოდა რომ ჩვენი ნატოში და ევროკავშირში გაწევრიანება ეს არის როგორც იდეური, ასევე პრაგმატიკული არჩევანი, რომელიც შექმნის იმ სიტუაციას, სადაც მოახდენ საქართველოს რეალობა. რატო? პირველი რა არის ჩვენი პრობლემა? ჩვენ ვაყალიბებთ სახელმწიფოს რაღაცა გარკვეული თამაშის წესები, რაღაცა წესები კომუნიკაციის და თანაარსებობის. რა არის ის წესები თანაარსებობის, რომელიც არის ოპტიმალური ადამიანისთვის? მე როგორც გითხარით, მე მიმაშნია რომ ეს არის სწორედ ის ფასეულობები, რაც არსებობს ევროპაში, ან რაც ჩამოყალიბდა ლიბერალური დემოკრატიის სახით, ანუ ის ფორმა განაცხოვრების ადამიანების, რაც ჩამოყალიბდა ევროპამ, არის სწორედ ის ფორმა, რომელიც არის ოპტიმალური ჩვენი ცხოვრებისთვის, ანუ დემოკრატიის ჩამოყალიბება ამ ფორმაში. მეორე პრობლემა ჩვენ რაც გვაქვს, ეს არის უსაფრთხოების ძალიან კონკრეტული პრობლემა. ჩვენ არ ფლობთ გავლენას, ჩვენ არ მართავთ სრულად ჩვენ ქვეყანას, ჩვენ არ აქვს სრული სუვერენიტეტი, არ აქვს სუვერენიტეტი ტერიტორიულად, იმიტომ რომ აღერ ვაკონტროლებთ ჩვენს ტერიტორიებს, არ აქვს სუვერენიტეტი ყოველ შემთხვევაში რუსეთს აქვს ცდელობა, რომ სუვერენიტეტის ნაწილი წაიღოს ჩვენ შიდა გადაწყვეტილებებში, ანუ რუსეთს უნდა რომ ის განსაზღვრავდეს პოლიტიკურ პროცესებს რაღაცა სახით, თუ ევრაზიული კავშირი შედგა, რაღაც საბჭოთა კავშირის ფინანსური პროექტი შედგა, შეიძლება კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გაქვეს, მაგრამ დღესაც რუსეთი არ არის მზად, რომ მოგცეს სრული თავისუფლება არსებობის. ანუ ჩვენ არ აგვაქვს თავისუფლად არსებობის სივრცე. ამის ერთადერთი საშუალება ლიბერალური დემოკრატიის ფასეულობებზე და შენი სუვერენიტეტის სრული ფლობით იარსებო დღეს არის ევროკავშირი და ნატო, ორივე ერთად. რომ ნატო ეს არის გარანტია, რომ რუსეთი შენ სუვერენიტეტს აღარ შელახავს და ევროკავშირი ეს არის გარანტია იმისა, რომ შენი სახელმწიფო იქნება დაფუძნებული სწორედ ლიბერალურ დემოკრატიულ პრინციპებზე. აი ეს არის პრაგმატიკული და იდეური ახსნა, რაც ამ დროს შეიძლება გვაქვს. დიდი მადლობა, მე მგონი აღარ არის.